მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე და შუთა ვითამაშებთ პოლიციის ცხოვრებას, სადაც უნდა მოვაგროვოთ 500,000. არა შოთა? კი. გასაგებია, სერ, ვაგროვებთ. აი. წამახ გავიდეთ. კაჩი. თან ერთ რომ ჩაუჯდეთ? მანქანას გავაჩენ და დაჯექი. აჰა. გააჩინე ჯი? კი. დაჯე. სირენები ჩართი აბა. სტოპ. ოჰო, წავედი. მიაგერ ვინჩესტერი გამოძახებები. ვინჩესტერი. რამე გამოძახებები მოვა. გავგაზოთ ეგრე. აჰა. წამო პირდაპირ ბანკთან გავიჩიტოთ. წამო, პრინციპში ბანკის გაძარცვა დაიწყო ეხა. და წავედით, აბა. შენ გახსოვს ბანკი საითაა? კი, წინ წადი, წინ. მიაგე იარაღს და მოვყოფ. ეხა მარცხნივ უნდა შევუხვიო. სო გამახსენდა და მარჯვნივ. აი, ისევ მარცხნივ. ეხა მე უკან ჩვენს უკან არის ეხა ბანკი, აი მანდ. წავედით. დააყენე შიგნით. ვიღაცის ჯიპი აყენია აგერ. ეხა კიდე წავედით. აუ, საჩი. შევედით. გაჩი. ვა, გვკლავენ. აქ არიან. აიყვანე, იმინა მოკალი. აუ, არა. მოუკვდი. დახმარება, მოუკვდი. აა. თემო. აქითაც ვიღაცა მიდგას. მოუკვდი. თემო, ცოტა ხანი მიდი ეხა მე აქ რაღაცებს ავიღებ და გამოვიქცევი ეგრევე შენსკენ. მოვიგო. მოდი ჯობია უბრალოდ ვიპატრულიროთ. რა ვქნათ? ვიპატრულიროთ რა, არ გვინდა გამოძახებას თორე. აი ჰა მეც ვიშოვე ეხა მანქანა. სად ხარ? აი აქ ვარ მანქანა აგე წინა. უფ, რა კაი. აი ეს ვარ მე. და აბა. გაჩი. ბაგაჟში შეგვიძლია რაღაცა. ურო. დავაი. წავალ. მოიცადე? რა კაი შკოდაა. რა მიეცა? 100. საო? $100 ღირ. გაჩი ამ სახლის უკან ვიღაცაა, გაჩი. გაჩი. გადმოდი და ფრთხილად მოდი. აჰა. ფრთხილად იყავი? მე აგერ ავტომატით ვარ. სერ, გადმოდით მანქანიდან. აა. მე მომკლა. ეგრევე. ოხ, ჯობია. ცოტა ხანი სამს. ო, მოიცადე? უფროსი მირეკავს. მიდი აბა. კარგით ბოს. ესეთ დავალება მოგვივიდა რა. უნდა გადავიცვათ როგორც ესენი. თვითონ პოლიციელები არ ვართ. ხო. არც ხელბორკილები არაფერი არ უნდა გქონდეს რა. და უნდა დავაკვირდეთ ხალხს, სიზავენ და რაღაც. ხო. კაი. ხო იცი ახლა რაც უნდა ვქნათ? არა. ისევ იგივე, ოღონდ პირველს დააწექი. ხო. წამი. გადავიცვათ და მეგობრებო, ანუ ის მაგ დახშული რა, დახშული გვაქვს ხმა, რომ უფროსის ხმა არავინ არ გაიგოს. და ეგრე. მოკლედ გავცეთ. ერთ-ერთ ბიჭო, პისტოლეტი შეგოს დაუჟღვრებ თავი. კი, ერთ-ერთ მაფიის დავალებები უნდა შევასრულოთ რა, რომ გამოვიჭიროთ მერე. სამწუხაროდ ჩვენ ცუდი საქმეების გაკეთება გვიწევს, რომ ბოლოს დავიჭიროთ. მაგრამ დავიჭიროთ. მანქანებს ეხლა. კაი. მე მაქვს ავტომატი. ო, პისტოლეტი. ცოტა ფული. ერთ-ერთი, მაგრამ არ მინდა ეგ პისტოლეტი. რა პისტოლეტი გჭირდება ფული? აღარ მინდა, ვიყიდე უკვე სხვა პისტოლეტი. მოკლედ, აბა ეხა გელოდები. მანქანას გამო. ვა, კლავენ. გაიქეც. აზრი არ აქვს გაქცევას. იარაღის მაღაზიაში ვარ. მოკლედ ეხა გავიქცევი. ის არ ქვია, მანქანას გავაჩენი რა, მანქანას ვიყიდი უბრალოდ, რაც გავაჩენი. მანქანას ვიყიდი და დილერშიპში ვარ ლურჯი მანქანით გამოსავიყო. დაჯექი. აქ ვარ? შემოსასვლელში მიყენია მანქანა, დაჯექი რო გეუბნე. მოიცა, სად ხარ? აი ლურჯი მანქანით. ლურჯი მანქანა შემოსასვლელში რა სად არაა? შენ გვერდით ვდგავარ. უკვე უკან. ლურჯი მანქანა? შავი მანქანაა. ძმა, აქ ლურჯს აჩვენებს. ჩემთან შავ. ჩემი მანქანა რა ფერად ჩანს შენთან? მწვანე. ხო. ჩემთანაც. წავიდით მაშინ ერთი მანქანით არ ვიმოძრაოთ. თვითონ თუ მანქანით ვიყოთ. და იქ უნდა წავიდეთ, აბა. წამო. ცოტა ხანი აქ მიაყენე. მან რო არ დააყენო არა ინვალიდების დასაყენებელი ადგილას. გაიჭირა მანქანა. მაგარია. აფსოს. უკან დაძარი? ეგა. ინვალიდების იმები არ და. ძმა, პოლიციელები ვართ, ვინ რა უნდა გვითხრას. დაკეტე მანქანა. კაროჩე. ხო. ტელეფონს ამოვიღე. ისე ხო, აბა. კაჩი. გლოკ მეტი მაქვს ყოველ შემთხვევაში. ეხა უნდა გამოვყვე რა, ხო იცი, იმების დავალებები უნდა შევასრულოთ რა. რომ ჩაჯექი მიდი. წადი. კაროჩე. წამო. მოყვები. ნელა იარე არ გინდა სწრაფით. ერთი 20 კილომეტრი 30. აქ ეხა მოვატრიალებ. ხო. ნელა? ნელა. ვატრიალებ, აუ, გავიჭედი მე მგონი. არა. იმიტომ ამბობ ნელა მეთქი. დავაი მივდივართ. არ გაჩერდე მე მოყვები. უი, აქ უნდა მოსულიყავით თურმე. კაი, წამო. მოიცადე, სადაც ვიყავით ხო უკვე? ხო. მანქანა ჩაკეტე. სოეღა. მოიცა. აქედან მოვიდეთ მე მგონი, ხო? ხო. მოდი ქვევით უნდა ჩავიდეთ. გონი. სად ხარ? შანდა. არასწორ ადგილს მოვედით? არა. ეგეთი დავალება გვაქვს, რომ უნდა გავუწიოთ რა ეს ადგილი. დინამიტი რო არ გვაქვს? მაგას ფიქრობ მეც. მოვიტან, ჰა, მიდი, დამელოდე. მოიც გადმოგირიცხავ მაყურს. მაქვს 400 მაქვს. არ მინდა. 100 დაგირიცხავ და ორი ცალი იყიდე. ორ ცალს ვერ ყიდულობ, ერთს ვყიდულობ ერთ არ ერთი. კაი, დაიკიდე რა. ბავშვებს წაუღე მაშინ. კაი, მე უცბად ვიყიდი მაშინ. ამ ადგილს ხარ მახსოვს? იხსნება, მალე იხსნება. აუ, გავიჭედე, მოიცა ამ თქვენი მანქანები რა, ორი წამი ახლა ვიყიდე. აუ, სად არის არ მახსოვს? სად უნდა ვიყიდოთ ეგა? დინამიტი სად უნდა ვიყიდო? არ ვიცი. ბიჭო, ხო იცი შავი მარკეტი რა იყო, შავი მაღაზია? ხო. აი მან. აუ, ჩანდაბა, გავიჭედე. მოიცით. კაცი. მანქანა მიდი. ეგ ამოვედი. ეხლა უცბად ვიყიდი იმ მარკეტში იმას. მე მგონი და წამოვალ ეგრე. გაიხსნა? გაიხსნა პროსტა. რა ხდება? აიცა. ეხლა რა გაიხსნა? ვიპოვე. სად უნდა ვიყიდო ისა? დინამიტი. ეხლა უცბად გადავალ. მალე ვაკეთე მე. რას? ხსნი ნენელა სეიფს. მიდი, მე გამოვიქსრები ეხლა მანდისკენ. პისტოლეტი მაქვს მარტო ისე იცოდე. მეტი არაფერი. მე მაქვს ავტომატი. მე პისტოლეტი ვიყიდე, ვახ. მალე უნდა მოხვიდე ხარ რომ დამაზღვიო. უკვე აქ ვარ, მაგრამ ვიღაცები მკლავენ. ჩვენთან არიან? შეიძლება აქ შემოვიდნენ, იმიტომ რომ მოვდიოდი აქ, ეგრევე დამბრიდეს. ახსენი? მოუდი, ჩამოვდივარ. ჩამოვიდი. C4 სად ჭირდება, აბა? ხედავ. გაიცი. გუბრიდავენ. ერთი ტიპი გუბრიდავს, ბიჭო. არ ესროლა, იხტუნავე. ბიჭო, მომკალა აზრი. C4 მე კი მივამაგრე, მაგრამ აი წინა ჰაერში. საკითხავი ეგ არის. ჰა. აი წია ბიჭო. ჰაერში. აზე არ ვარ. C4 არაფერი თქდა? ეგ არ მითხრა რომ შენც მოკვდი. არა. აბა რანაირად არ ხარ აზრზე. სო, დავიმეგობრე, აღარ მკლავს. აი, უთხარი რომ მეც არ მომკლავს. დაუწერე don't kill me თქვა და ეგ არის. მეგობრებო, ხო ვთქვი, აი ვეჭველი იქნება დღეს მეთქი. აი ბიჭო, ჩემზე უთხარი თორე მე სამ მოვალ, რა ვიცი. აუ, ფული მაკლია. ჯანდაბა. შენ დაიკიდე ძმა, აღარ მოხვიდე და მე ანუ რაც გავუწევ წამოგიღებ. ანუ ხო, დავიდე რომ 9000 მაქვს, კაია. კაი. უკვე რა გაქვს? კი, 9000 მაქვს უკვე. 11000. აუ, კლაუ, ვიღაცა რა. დილა მომესვს, მაგას ვერ ტვინავს. არ ვარ ძმაო, მე მკვლელი. უიარ მესვრი მაგ უზს თუ რაღაცას. 13000 მაქვს აღებული. მე ცოტაც და ფული მექნება. შეიძლება წამოვიდე უკვე მან. ეგ არის. არ წამოხვიდე თორე მოკლავს რომ გამოვალ გადმოგირიცხავ თქო. 5000. აი, იარაღი არ მაქვს. ბიჭო, იარაღი არ მაქვს, მარტო C4 მაქვს. აჰა, C4-ით ჩამოვდივარ. იარაღი თუ გაქვს, მაგ შენ ხო აღარ გვინდა. გვინდა. აუ, გახსნილია ყველაფერი, აღარ გვინდა. იხტუნავ. ეს დასჩათ. ნახე. ქარ მოდი აქ. აა. ოპა. ამას ავიღებ, დამაზღვიე. მოიცა, მეც ჩავიდებ. არა. შენ დამაზღვიე, პოლიცია არ შემოვიდეს. მეგობრებო, კაროჩე, მაგარი ეპიზოდი აიწია. ბიჭო, არ გინდა, მიავიღებ. იარაღი ვაფშე არ მაქვს, მე ერთი უნდა დავაზღვიო. დიდი დრო უნდა ძალიან, გამიგე? და უკვე ნახევარზე გასული ვარ. მეც. და შეგიძლია აუშვა და დამიცვა. იმიტომ რომ ნახევარზე მეტი მეც მაქვს უკვე ასული. გავცდი რა. კაი, მე სხვა რამეს ვნახავ, თუა კიდე. კაი. აქედან გასაქცევი არის რა. კაი. ხო, მეორე გასაქცევი არის. ხო, ეგაა მთავარი, რომ არის გასაქცევი ის. კი გაიქცნა, მაგრამ ბანკი არ გვინდა. ბანკი არ გვინდა რა. წინ არ გადავიღობო, თორე ნახევრამდე ვარ მისული და შეიძლება დაჟე ნახევარს დავწე. მან რამდენსაც დაგინდებს, მითხარი. შეიძლება იმდენი დაგიყაროს, რაც მე ავიღე და შენი იყოს ბარემე. რამდენს მომცემს გეტყვი. ხო. პოლიცია ჩასწვლიმა. რა მგონი პოლიცია ძაცვას ბანკს. მისია რამდენი? 9 0 0 0. კაია, სულ წაველით. შენ რამდენი გაქვს? მე 13 ძმა. მოდი აქ სად ხარ? მოდი, აქ ჩამოხდი. აქ არ მოკვდე. აქედან. პარკური მე ვიცი, მოდი. ეხა ჩამოიხილე ორი წამი. აქ ჩახდი ამაზე. მერი ამაზე. და ერბილად დაეცემი. მიხვდი? კაი, გავიდით. აუ. აა, ეს შემას ხო ვერ გავხსნი. ფული რატო? ფული საწავი. აუ. ფლავდით? ჰა? ჩავფლავდით. ეს ვინაა? ნელა. აგერ იყო ფული სადაც უნდა ჩაგვებარებინა, კი აქ არის მე მართლა. აბა. აქ შემოიხედე უკან. უკან. აგერ აი ამ მანქანაში უნდა ჩაგვებარებინა, იქ. სად ხარ? აი ეგ უნდა ჩაგვებარებინა. რა იცი? აა. აქ შეხედე წაიკითხე. ჩავფლავდით. ფლავდით, ეხა ბოსს რა უნდა უთხრა? აუ. მირიკავს. აუ. არ უნდა მეგონი არა. კაი, კარგი. ბოსი გიერეკავს. რომელმაც დაგვავალა რომ გაგვეტანა. აუ. რა უნდა უთხრათ? არ ვიცი, სად ხარ შენ? ბანკში ვარ. შენ თუ უფრო სწორად. აი ამ ადგილას. კარები გამიღე. ვერ ვაღებ. C4 მიამაგრე. არ ემაგრება. კაი არ მიამაგრე. გაიგო, კაი. შეიძლება მაგ დაიგოს, იმიტომ რომ აი. ეგა, მოდი. გაჩი მირეკავს, გაჩი, გავაგონო. დავახსნათ ახლა ის ყველაფერი. დიახ, ალბოს. პრობლემა შეგვექმნა. ანუ გაქცევა ვერ მოვასწარით და აქ ვართ და როგორც გაიღება ეგრევე შევალთ და ავიღებთ. გამიდი. გაიგე რამ ხელაზე ყვიროდა, გაიგე? კი, ცოტა ფული ჩამირისხე. მე იარაღი ვიყიდო. ბიჭო, საჩუქარი რო ახატია, მან არ გაძლევს იარაღს. მე მაქიდან მომცა. ბიჭო, მე წუთში უნდა მომცეს და არ დაჟე 18 წუთში და სანამ იქ 18 წუთში გავა, მანამდე ვიძახი. ცოტა ჩამირიცხე და მე იმ ფულს, რასაც ამ საჩუქარში მომცემს, გამოგირიცხავ. გასეს. 100-იც არ 50 მინდა მარტო, 50. აი, აგერ 1500 დაგირიცხავ. არა, 50 მირჩევნია ბიჭო, მაგდენი არ მინდა. რა იცი რაში დაგჭირდეს? კაი, წავედი აბა მაშინ მივიყიდი იარაღს. კაი, მოიცა. მოიცა. 1000-აც დაგირიცხავ და დამატებითი ისინი იყიდე. ბომბები? ხო, შეიძლება დაგჭირდეს. ბიჭო, არ მინდა, ის რა ქვია, 1C4 მომდის მარტო მე. კაი. ჩვენ. ოკეი. იარაღის მაღაზიაში წავალ და აუ. აუ, ეხა ეს როდის გაიხსნე, ბიჭი? ბოსი გამახსენდა. მაგან არ იცის, რომ შეგზავნილები ვართ და მაგას მალე აიყვან. არ იცის, რომ მალე დაიჭერენ. ხო. ბიჭო, ეს არის, უზი ვიყიდე, უზი მაქვს. ბომბებიც ვიყიდე, მოვდივარ. უკან, უკან. სად აბა? როგორ ჩავფლავდით? აგერ ავიყიდე. შიგნით ჩემო და იმენა შიგნით ჩავიკეტოთ წამო. წამო. ეხა მაგას ვერ გავაღებთ, შემოდი. იღება. აბა იღება. ჩვენი ის იღება, იქა. როგორ არის ჩვენი იღება? არა? გაჩეცა. ხო არ უნდა გადავიარო ამ წითელი რაღაცა. არა, სიცოცხლეს მაკლებ. წითელი რაღაცა. გადაახტი, არ გადაიარო, გადაახტი. რატო არ იღება? მე რა რაღაცა დაგვიჭერე და რა ხდება? დაველოდოთ. ორ წამი, ბოს გადაურეკა ოღონდ ჩვენისას. აა, გაჩი, ეს არ პოლიცია. გაჩი, ეს ის არაა მე მგონი. ანუ აბა სულ სხვა რაღაც რო გავწიოთ და იმას ვქნათ, ბოსს უთხრას რომ გავწიეთ ეს, არა? ბიჭო, ეს გვაქვს დაბარებული ძმა, თან მაგას ხო იცი, კამერებზე წვდომა აქვს და მერე ანუ პრობლემები შეგვექნება. რა სიტყვი აბა კაი. მე თუ მკითხავ რაღაც დებილობა ვიყიდე, მაგრამ რამეში დაგვეხმარება, სწრაფად გადავატარე იარაღს. კი. აგერ ხა მე ვის შემომიგზავნის? აი ეს. აქ არის ვიღაცა. ხმა ისმის ხო? იმიტომ რომ მოლის ხმა იყო. არა. არავინ არ არის. აჰა. ერთი კაცი ხალხო დგეს და გაიხედოს ხოლმე. მე ვიქნები. კაი და მე ქვემოთ ვიქნები. ხალხო. კომენტარებში დაწერეთ, აი ესე დიდხნიანი გიჩვენიათ თუ ცოტა ხნიანი ვიდეო. ხო, ანუ ეხლა თან დღეს დაიდება ორი ვიდეო რა. დღეს ვერა. ორი ვიდეო, ანუ წინა და ეხლანდელი. ხო. და თუ ორივე ვიდეო თუ ავიდა 20 ლაიქზე, ოღონდ ორივე უნდა ავიდეს 20-ზე. ხო. მე და შოთა შევთანხმდებით დღეზე. სხვა ბიჭებიც დაგვეხმარებიან, კაროჩი და გადავიღებთ ორ ვიდეოს. დღესავით გამოვა ორი ვიდეო. ხო, ასევე ვინებმაც არის ის. მე და თემა უნდა შევთანხმდეთ ეს რაღაცაზე. თუ გინდათ გეტყვით თქვენც. რა საიდუმლოა? ვუთხრათ? უთხრათ. მოკლედ, ახალ წლამდე, რომელიმე ახალ წლამდე სამი დღემდე, ან სამი დღის განმავლობაში რომელიმე დღე ავირჩიოთ და ორი დღე ავირჩიოთ. ხო. და საახალწლო იქნება ერთ დღეს ორს დავდებთ, ის არ ქვია, იმ კრიმინალური იმაში, მეორეს კიდე პოლიციის იმაზე. იმაშიც ორს. ესეც თუ აწყობთ ეგრე ესეც კრიმინალური გამოდის, მეგობრებო, მაგრამ არა პოლიციის იმან დაგვავალა რა, შემოგზავნილები ვართ ბანდაში. და ანუ ეხლა ის წევრმა ბანდის უფროსმა დაგვავალა, რომ ესე გააკეთეთ და რო არ გავაკეთოთ, მე მიხვდება რაღაც და არ გვაწყობს. შემო. და ასევე ხალხო რო იცოდეთ, ამ თამაში ესე გავაკეთოთ, რომ ბოლოს ჩვენ ფულს არ მივუტანთ წილს. და ხო, ის მეორე რჩება. მარტო აქედან ხო, დაგვჭერთ რაღაცა ფაილი. ანუ მოისა მიიღო თქვა. დავილაპარაკები. პოლიციის უფროსთან მოვილაპარაკეთ, რომ ეს ფული მე ჩვენ მოგრჩება და არ გადაეცემა ამათ. და ასევე ჩვენ გავიჭერთ იმ ტიპს, არ მივუცემთ ამ ფულს. გავიჭერთ იმ ტიპს. კი ბატონო. ეხლა რაც შეეხება იტყუთ მასკა რატო გიკეთიათ? აქ ყველა მიცის რომ პოლიციის თანამშრომლები ვართ და პოლიციაც იმიტომ არ მოდის. ხო. ხო და კიდე ანუ ეს ფულს რასაც ავიღებთ ჩვენ ანუ მაფიის ბოსთან არ მოგვაქვს, იმიტომ რომ მაგას ანუ აქედან მარტო მიგვაქვს ამ მონაწერები რაღაც, რაც სჭირდება. სხვა არაფერი. ახლა ველოდებით როდის გაიხსნება. ხო. ისე ხო, ხალხო, ჩემი ცხოველი შეაფასეთ როგორია. მტკნარად მიზის. არაფერს არ აშავებს, უბრალოდ ძის. აი მეგობრებო. აი. რა საყვარელია. რა ქვია? შენ ცხოველს რა ქვია? მოვფიქროთ სახელი, ჰა? მე და შენ. რა დავარქვათ? კომენტარებში დაწერონ, მოდი და რომელიც უფრო ხალხში დაწერეთ რა დავარქვათ ჩანთაში რა ცხოველს მიზის მაგას. აი იხსნება, მოდი. გაიხსნა. ეს გაიხსნა. ლაზერი. გავაღებ. ვა. ვინ? ეხლა რა მოხკლა? ვინ? ვიღაცა მოვიდა და იმან. მოკლედ. ხო. მისიას არ გვაცდიან. ხო, დავაჩერებთ ეხლა ამ ეპიზოდს, ორი წამი დაგჭირდება რა, ორი წამი უნდა შევაჩეროთ. ხო. დავაი მეგობრებო, ანუ ვაგრძელებთ რა. შემოვედით როგორც იქნა. მე ამ დიდხნიან იმას გავიტან, დიდხნიან იმას ფულს. მე სურათი გამაქვს. ხო და იმედი. შენ მანამდე სხვა გავიტანე. ხო, სურათი გამაქვს. ხელს ნუ მიშლი ბიჭო. მას უნდა იმინა. კაი აქეთ. ხო, რა ტაიმერი წერია? ამ დროს უნდა მოვასწროთ ეს. ფულის გამოტანა? გატანა, ხო, იქ ჩაბარება იმ კაცთან. აუ, არ გადამიღობოს ხა ეს ტიპი, თორემ მოვკალავ. რამდენი იქ? ბიჭო, თითქმის ნახევარზე ვარ. მე შეუშალე. ნახევარს დაჟე გავცდი. აუ, აიღო მაინც. არა. ცოტას და ამას ავიღებ. იარაღი არ გეყიდა, იარაღის გარეშე გაგვიტანა. შენ კიდე. იარაღი არ მაქვს. არც მე ვერ მოგვკლავენ მაშინ. ვიცო. ცოტას და ამას ავიღებ. მალე და რამდენს მოგცემს? რამდენი მოგცემ? ბიჭო, ეს ავიღე, კაი. დავაი, ორი წუთი დაგვშვა. ეხლა. მალე. უნდა გავიქეცით. უნდა მოვასწროთ. აი მე ეგრევე გავუბივარ ეხა. ვაბარებ. ცოტაც. მოდი. იქ არის. რამდენი მოაგროვე? 12000 რაღაცა. აუ მე 4 მომცა. 12. კაი, გავიყოთ მაშინ ეგ ფული. რამდენი უნდა ჩაგეკითხო? 12 შუაზე. კაროჩე 4, ანუ 4 ჯერ ჩამირიცხე 1000. 4 ჯერ 1000? ხო. 1 2 3 4, მაგრამ არ ჩაირიცხა, რა სჭირს? არ ირიცხება. რა? არ ირიცხება იმენა. ვიცი. ანუ ვერ გირიცხავ. რა ხდება? ასე არა, კაი, ბოსს დაურეკო გავტანეთ. ალო ბოს. მისია შესრულებულია და როგორც მოვილაპარაკეთ, ჩვენ გვრჩება ფული. კარგით, გასაგებია. კაი, შემდეგი მისია მოგვცა. კაროჩე, მეგობრებო, განყოფილებიდან დაგვირეკეს რა წეღანაც. მოდი ის ამას რატო არ ეშინია? ეშინია ბიჭო. აუ ეს ის გაჭერილია ბიჭო. ეს ის გაჭერილია. აი ეს ისა მაღაზია. ხო და ანუ ოპერაცია ამ დღეებში, ამ კვირაში ეს ვიდეო რა თქმა უნდა თუ ავიდა 20 ლაიქზე დაიდება კრიმინალურიც და ეს ეხლა რაც ვაკეთებთ და ანუ იქთა ვიდეოში, კაროჩე, რო დაიდება უეჭველი ავიყვანთ ამ მაფიის ფულს. ხო. ხო. ეხლა შევალთ და პოლიციიდან დავიწყებთ ვიდეოს გაგრძელებას. ხო, პოლიციის შენობაში გადავალთ და იქიდან დაგიბრუნდებით. მეგობრებო, მე გადმოვედი ეხლა მოვედი და შოთას დაველოდები ეხლა და მალე მოვა რა ესც. აქ ავიღებ. ამბობ იარაღებს. აქ იარაღებს ავიღებთ. ბრონი არ იყიდო ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეხა მე მალე უნდა გავიდე. ხო, მალე გვიწევს გამოვლა. ორივეს ერთნაირი ის ორივე ერთ მანქანაში არ ჩავჯდით. ორივე სხვადასხვა მანქანი გავაჩინოთ. გაჩ რამე კაის ვიყიდე. ჩემნაირი იყიდე. 2020 წლიანი ისა. ეგ ანუ ქვევიდან მეორე რა. არის ჩემი მანქანა მე რაც მყავს. თუ ქვევიდან მეორე. აი ვიყიდე შენაირი. რომელია ხე ჩემი რა გავიგო? აი. დავაი, რა. მეგობრებო, კაცი ფოტო გადავიღოთ. გადმოაი მანქანიდან და ფოტო გადავიღოთ. მოდი. M4A1. ოპა, ოპა, დაგვიშვეს, დაგვიშვეს. აა, ვინ ის? ვინ? კრიმინალი მოვიდა. მოვკვდი, მოვკვდი. მოვკვდი. ჩვენთან რა უნდათ კრიმინალებს? ან ჩვენგან რა უნდათ? მგონი მოკვდა ესც. მოკვდა? არა, არა, აქ არის. არა, აქ არის. ავაცილე ტეიზერი. სად არის, სად არის? სად გაქა რა? მანქანაში ზის უეჭველი. ამ მანქანაში არ არის? არა. წავიდა. წამი ხა ბაზაში, ბაზაში, ბაზაში. ორი და მე ფოტოს გადავიღებ. იცოდე მანდ იქნება. დავაი M4A1 აიღე. M4 არ მაქვს, მე ის მაქვს პი. კაი, დაიკიდე. და ჩის გადავიღე. მეც. ჩის წამ ბრონები ეგ არის. ხა. ჯო ბრონები არ მინდა, მე მალე უნდა გავიდე ისედაც და. აი მოდი ჩაჯექი მანქანაში. მაინც მეკითხება პოლიციას უნდა ეკეთოს. ეხა იმ იმ მაფიის ბოსის იმან არ უნდა დაგვინახოს, თორე პრობლემები შეგვექმნება. წავედით. ამიტომაც დროზე უნდა გაქენა. კაი, ახლა წესები დავიცვით და ისევ იარაღს ჩვენს. ბიჭო, პოლიციელები ვართ და რატო უნდა დავიცვათ? მე რა. აი, ხა ორი წამი. რეები ჩავთე. უკან შემოიხედი, აბა, რეები. წავედი. მეც ჩავთე. პირენების გამორთვაა. და მოიცა? აგი. დამელოდე. აქ არის კრიმინალი. უკან, მოატრიალე. დროზე. აგერ არის, აი ის კრიმინალი. გადავუარე ეგრევე. ეს გოჭის თავა აქ. ანაბანა მამამში ჩამოგვიტანაო. ვიმალები. არა. წავიდა. მხრიდანაც. ამას ეს ჰაკერია მე მგონი. მგონი კი არა ჰაკერია. მოგკლა? კი. მალე მლუთავს. ეგა გავიტანი. საღო, კაი, ჩემი ლუთი აიღე. და ბიჭო. ჰაკერია. ქრება და ჩდება. მაგას ვამბობ. აუ, ვერ გავიტანე. კაი, თავი მოიკალე, კაროჩი და ბაზაში მოდი რა. მოის არა, ამას უნდა გადავუარო, მოეჭველი. უნდა დავიჭირო. ვერ გადავუარე? რანაირად? ჩვენ მართლა ჰაკერია ეხა. კაი, გამოვედი მეც ბაზიდან. ბიჭო, აგი, მე მიყურებს ეხა მე. აუ, თემო. სად არის? არის ბიჭო პოლიციასთან. აგი. შევეჯახი ამ წამს. აგერ არის, აი. კიდე მომკლა. თემო. ეგრევე ჰკლავს, ხო ხედავდა. ნუ იმას შვები. ეს ჰაკერია. კაი, განანებე რა თავი. ბიჭო, ეხლა მე უნდა წავიდე. აბა ჰე. ბაზაში მოდი უცებ. დასამშვიდობებელი უთხრათ და. დავასრულოთ ვიდეოც. ანუ აი ეგ დააყენე მანქანა, მოდი და სად აბა? ჩემთან. ოკეი. ამ სირენების გამორთვა ვერ მივხვდი. ხო, ჩართვა ადვილია და გამორთვანელია და მოკლედ. მგონი ახლა რომ კიდე აქ გაიცითება სადღაც. არ აქვს, დავამთავრებთ. მოკლედ მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. დღეს თუ არა ხვალ უკვე საღამოთი დადებული იქნება ორივე ვიდეო. ორივე ვიდეო თუ ავიდა 20 ლაიქზე. ამ კვირაში დაიდება ორი ვიდეო კიდე. ანუ ჯამში იქნება 4 ვიდეო ამ კვირაში. იმიტომ რომ ორი ეხა იდება. თემო. ხო. ჩვენმა ბოსმა ნეტა ისო გააკეთა, შეხედე. მე მიყურე. ეკრანს შეხედე იმაში, მაგაში არა. არ გამბობთ, ხო? რა? გამბობთ ვიდეო მაინც. აი მიდი. და ეგრევე Discord-ში.